თბილისობა, რომელიც თბილისში არ აღნიშნეს, მწვავე დისკუსიის საგნად რჩება. ვის უმღერეს ქართული ესტრადის ვარსკვლავებმა მოსკოვში? თანამემამულეებს თუ პუტინის რუსეთს? ეს კითხვა სოციალური ქსელების აქტიურ მომხმარებლებს მოსვენებას არაძლევს. ლელა წურწომია, ნინი ბადურაშვილი, ნინო ჩხეიძე და კონცერტის სხვა მონაწილეები ქრონიკასთან კომენტარზე უარს ამბობენ და საკუთარი პოზიცია მხოლოდ სოციალურ ქსელში გამოხატეს. როგორ აფასებენ მათ კოლეგები და მოქალაქეები? ამას დღეს მართა არდაშელი არკვევდა. რუსეთის დედაქალაქში თბილისობა ორი კვირით ადრე იზეიმეს. დღესასწაული უკვე 4 წელია ტარდება, თუმცა პირველად საქართველოდან სტუმრების მონაწილეობით. ღონისძიების ორგანიზატორი მიხეილ ხუბუტიას ქართველთა კავშირია. თბილისობის სპონსორი რუსეთის დედაქალაქის მთავრობა იყო, თუმცა მოსკოვში ჩასულმა ლელა წურწუმიამ, ნინი ბადურაშვილმა და ნინო ჩხეიძემ ინფორმაცია მაღალი ჰონორარის მიღების შესახებ უარყვეს. მომღერალი აჩიკო მეფარიძე ბოლო წლებია რუსეთში ცხოვრობს. შარშან მოსკოვურ თბილისობაში მონაწილეობა მან არ მიიღო. მეფარიძე ამბობს, რომ მისთვის სულ ერთი არ არის, ვინ უკვეთავს მუსიკას. მოსკოვის მერიას ჰქონდა გამოყოფილი თანხები და ხუბუტიას. შარშან ყოველ შემთხვევაში არ მომეწონა თვითონ ეს ფაქტი. ამ კლიპის ერთ-ერთი მონაწილე ნინი ბადურაშვილია. სიმღერა სპეციალურად ევროვიზიისთვის დაიწერა, რომელიც მოსკოვში ტარდებოდა. ასე გამოხატა საქართველოს წლების წინ პროტესტი რუსეთის საოკუპაციო პოლიტიკის მიმართ. მომღერლების პოლიტიკური პოზიციის რადიკალურმა ცვლილებამ დავით ოქიტაშვილის აზრით დაბნეულობა საზოგადოებაში გამოიწვია. 24 საათი ყოველას ესმოდა, რომ რუსეთი არის ოკუპანტი, რუსეთმა მოკლა, რუსეთმა დაბომბა, ამ შემდეგ და შენ ჩადიხარ და იქ მღერი ხარ. ეს არის ქართული ერისთვის მტკივნეული. კონფლიქტში და პოლიტიკურ ჭრილში განიხილავს ზაზა მამალაძე, თუმცა მომღერალი არ მალავს, რომ მოწევას მოსკოვიდან მიიღებდა. ამ ადამიანების იქცოსლო მიმაჩნია უზნეობად, რა, თორე საერთოდ მოვიდა იქ უნდა გამოვიდნენ. ცნობილია, რომ მოსკოვური თბილისობის ორგანიზატორები საქართველოში გაზაფხულის დღესასწაულის მასლენიცას ჩატარებას გეგმავენ. ინიციატივა ამჯერადაც მიხეილ ხუბუტიას ეკუთვნის.